გამარჯობა მეგობრებო. დღეს ამ უგასში დავაყენე ძალიან მაგარი მოდი. უმაგრესი მოდია და დღეს ჩვენ მას ვითამაშებთ. ამ მოდის არც მდგომარეობს იმაში, რომ ყველა მოთამაშე ვართ პოლიციელები. ანუ ჩვენ არ შეგვიძლია საბოტაჟის მოწყობა, არ შეგვიძლია მოკვლა და თამაშის დაწყების შემდეგ ერთ-ერთი ჩვენგანი ზომბად იქცევა და მე ის ზომბი ჩვენ დანარჩენ ეკიპაჟს უნდა გადაგვაქციოს ზომბად და ყველაზე სასაცილო ის არის, რომ ეს ზომბი ვერაფერს ვერ ხედავს გარშემო. ძალიან პატარა განათება აქვს გარშემო და ვერ ხვდება ვინც არის. შეგიძლია ზომთან ერთად ერთ ოთახში იყო, მაგრამ კუთხეში დადგეთ და ვერ შეგამჩნევს. ძალიან საინტერესო არის და ასევე ამ ვიდეოს ბოლოში გასწავლი თუ როგორ შეგიძლია თქვენ დააყენოთ ასეთი მოდი. გუშინ ვაპირებდია ვიდეოს გადახებას, მაგრამ არ გამომივიდა, რადგან ჩემ გამომწერებს არ ქონდათ ეს მოდი დაყენებული და ვერ შემოდიოდნენ ჩემს ოთახში. ამიტომაც ეს პრობლემა რომ აღარ შეიქმნას მეორეჯერ, გასწავლით უცებ, ძალიან ადვილია. ასე რომ თუ გაინტერესებთ, დარჩით ამ ვიდეოს ბოლომდე. ასე რომ გაიკეთეთ ღვედები და გავფრინდეთ კოსმოსში. სანამ დავიწყებდით, მინდა გადავუხადო მადლობა Surfshark VPN-ს ამ ვიდეოს სპონსორებისთვის. დღეს ისე როგორც არასდროს, ჩვენი დამოკიდებულება ინტერნეტზე სწრაფად იზრდება და ჩვენი უსაფრთხოება ინტერნეტში ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური ასპექტი ხდება. ინტერნეტის მომხმარებელთა უმეტესობამ არც კი იცის, რომ მათ პერსონალურ ინფორმაციას უთვალთვალებენ. არ იციან, რამდენად ზღუდავენ მათ ინტერნეტის პლატფორმაზე და რა სიხშირით აანალიზებენ თქვენ პირად ინფორმაციას. და Surfshark VPN-ი მარტივად აგეხმარებათ ამ პრობლემების გადაჭრაში. Surfshark არის VPN სერვისი, რომელიც იცავს თქვენს პირად ინფორმაციას. ის უბრალოდ შიფრავს ყველა ინფორმაციას, რომელსაც აგზავნით ინტერნეტით. თქვენ შეგიძლიათ შეუზღუდოთ ვებსაიტებს თვალყურის დევნა და ამით შეინარჩუნოთ თქვენი პირადი ინფორმაცია და გახადოთ ის კონფიდენციალური. ასევე შეუზღუდოთ თქვენთვის რეკლამის ჩვენება. Surfshark თქვენგან აქცევს ანონიმურ მომხმარებლად, რომლის დაფიქსირება უკვე შეუძლებელი ხდება და ინტერნეტს თქვენთვის უფრო უსაფრთხო და სასიამოვნო ადგილად აქცევს. ასევე Surfshark Alert-ის დახმარებით თქვენთან მოდი შეტყობინება იმის, რომ ვიღაცა ხაკავს თქვენს მეილს. მაგრამ ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი Surfshark-ის ფუნქციაა, რომ შეგიძლიათ უყუროთ იმ კონტენტს, რომელიც შეზღუდულია თქვენს რეგიონში. მაგალითად, Netflix და Disney-ს აქვს ფილმები, რომელსაც საჩვენებს მხოლოდ გარკვეულ ქვეყნებში, ხოლო Surfshark-ი გაძლევთ წვდომას ყველა კონტენტისთვის. უბრალოდ დაუკავშირდით Surfshark-ის პროგრამას, დაარეფრეშეთ გვერდი და კავშირი დაშვებულია. ან რამდენჯერ იყო ისეთი შემთხვევა, რომ YouTube-ზე ვიდეო მიუწვდომელია ჩემი რეგიონისთვის. ამ დროს შევდივარ Surfshark-ში, ვუკავშირდები ნებისმიერ ქვეყანას, ვარეფრეშებ გვერდს და ვტკვევი ვიდეოთი. პირადად მე ვიყენებ Surfshark-ს ყოველ დღე. ის ძალიან მარტივი და კომფორტულია გამოყენებისთვის. ის ავტომატურად ირთვება, როცა ვთავ კომპიუტერს, ან როცა მჭირდება. Surfshark 3200-ზე მეტი ინტერნეტ სერვერი აქვს 65 ქვეყანაში და შემიძლია დაუკავშირდეთ ნებისმიერ სერვერს. ასე რომ თუ გჭირდებათ უსაფრთხოება და თავისუფლება ინტერნეტში, დააკლიკეთ ლინკს ვიდეოს აღწერაში და გამოიყენეთ პრომოკოდი MarsiVPN-ი. ის გაძლევთ არამარტო 83%-იან ფასდაკლებას, არამედ გაძლევთ პლუს 3 თვეს უფასო გამოყენებისთვის. ასევე Surfshark-ი გაძლევთ 30-დღიან გარანტიას თანხის დაბრუნებისთვის, ამიტომაც არ არის არანაირი რისკი. შეგიძლიათ პირადად სცადოთ და დარწმუნდეთ. ამ მოდში უნდა დაწერო გიმ მოდ ზომბის და მე რეაგირებს ასეთ რაღაცას. ანუ ზომბი მოდში არ შეიძლება საბოტაჟის მოწყობა, მოკვლის ღილაკი არ მუშაობს და შეგიძლია გამოიყენო ვენტელები. გონი მარტო ზომბებს შეუძლია, ჩვეულებრივ ადამიანებს არა. ძალიან უსწავლი და საინტერესო, ახლა დაველოდები ხალხს, სანამ შემოვლენ. რაღა ეს რა? ადამიანი დაგზდევს თუ რა არის ეგ, როგორ გავიგე? Oh my god, ეს ვინ არის? რა საშენება? ესე იგი, რაღაც შუბა მჭირდება. ისეთი როგორიც ახლა მასვია. აი მე იმედია, პირველი მე ზომბი არ გავხდები, რადგან არ კიდე ზომბად ყოფნა. არაფერი არ ჩანს და არ ვის რა დაგააკეთო. ესე იგი, ჩვენ ყველანი ვართ ახლა პოლიციელები, უნდა წავიდეთ შევასრულოთ დავალებები, რამე მისიები, რამე რუმე და ჯობია ერთად სხვა ხალხთან არიაროთ, რადგან შეიძლება ერთ-ერთი გახდება ზომბი. აი ზომბი გახდა. ყველა ზომბი. რანაირად? აუ ზომბი გავხდი. არაფერი არ ჩანს. აი მაგაზე გეუბნებოდით, რომ ანუ არაფერი არ ჩანს შენს გარშემო. ვაიმე,
აგი თაცავიდა. აი არჩან. რა არის? რა უბედურება. შეიძლება ჩვეულებრივი ხალხი, ანუ პოლიციელები იდგებიან კუთხეში, სადღაც ოთახში და მაგის გამო ვერ შეამჩნევ. ჩვენ მოვიგეთ. თავიდან იწერებ რომ ეკიპაჟის წევრი ხარ, მაგრამ არიცი, ვინ გახდება? ზომბი. ჩვენია კამერებთან არ ვიდგე, რადგან შეიძლება ზომბი მოვა და შემჭამ. ეს არაფერი არჩან. სად არიან ზომბები, არ ვიცი. თუ ყველა მისიას შევასრულებ ჩვენ მოვიგებ. გადავაგდე ხო ნაგავი. უბრალოდ იმისი მეძვა რომ ზომბი არ მომადგება უკან. ოფისთან უნდა წავიდეთ. მან რაღაც უნდა შევასრულო დავალება. უეჭველი ყველანი აქ არის. ვაიმე გულ. ეს არის ზომბი. აუ! მაგ შორს არ ვიდექი? რანაირად გამხადა ზომბი? მაი გარბალ, სად არიან? არაფერი არ ჩანს მართლა. შეიძლება გვერდზე ჩაგივლის და ვერ შეამჩნევ. ო, მოიგეთ. მართლა ძალიან სტრაფად ვიგებთ ამ მოდში. აქ სხვათა შორის კიდე სხვა მოდები არის, ასე რომ თუ გაინტერესებთ კიდევ სხვა მოდებთან ერთად თამაში, დარჩით ამ ვიდეოს ბოლომდე. აგიხსნით როგორ შეგიძლიათ დააყენოთ ეს მოდი. ვაი, მე ისე 10 ლი დაუგროვდი. როგორ მოხდა რომ ზომბი არ ხვდები თავიდან? ვინ ხდება საერთოდ ზომბი? არ ვიცი. ო, აკ ვაიმე. არა. ჯობია მაგ დროს არ იდგეთ, რადგან შეხედეთ და ვიღაცა გახდება ზომბი. კაი, ჯერ შევასრულებ. ვაიმე. ვაიმე, რას ვაიმე, აქ ყველა ზომბია უკვე. ეს რა არის? აქ რა უნდა გააკეთო? ვაიმე, არა, ზომბი. რა ზომბი გადამაგ ძალიან საშინელი ადგილი არის, რადგან გასასვლელი არ არის. ეხ. კარგით, ეხლა წავალ და დაჩინებს ვიპოვი. მოვიგეთ. მაგრამ ვერ გავიგე, ანუ მოვიგეთ თუ წავაგეთ თუ ერთ-ერთი ზომბი არის და ანუ I don't know. რა ხდება? ეგრევე ზომბი როგორ ეს რა არის? ეგეთი სკინი რატო აქვს? თავიდან მე ზომბი გვეგონება და ვსიო. ეხლა ვთამაშობ სხვა ქვეყნის ხალხთან, რადგან ჩემ გამომწერებთან ვერ ვითამაშეთ გუშინ, რადგან ესეთი მოდი უნდა გეყენოთ. სამწუხაროდ პოლიციელები ვართ ეხლა. ვსიო, დავგაზეთ. ავალთ ეხლა შევასრულე. ვაიმე, რატო არიღება? ჩანდაბა. ვაიმე, იმედი ეხლა რავინ არ გადაიქცევა ზობად. ჯებს გვერდით. არი არათ. ვაი. აა ის გას რა სწრაფა დარბის! ამიტომაც ეგრევე უნდა გაიქცე. ძალიან ძავრთულია მართლა. ვერ დავინახე! ზომბად გადავაქციე. გადავაქციე თუ არა გამოვიდე თამაშიდან. აკე! ან ვარჩან, სად არის? გაქრა. ძავრთულია მართლა. აი მე სადგილი მეზი ზღება. შეხოს და გამოსვლას 5 საათი უნდები. სად არიან ყველანი? 5 საათია დავდივა უკვე და ვერ ვიპოვე ჯერ ვერც ერთი. ვсё, აი მე უთა გავიქცე. აა, გადიჭევა. უიციე. არ მინდა მე ზომბად გადაქცევა, ოკეი? ამ თამაში ჯობია მისიები არ შეასრულოთ, რადგან ძალიან საშიში არის კომპიუტერი. ვაი მე ვიღაც ზომბი აქეთ მორბის. არ ვიცი სად მორბის, მაგრამ აი მე ხელები მიგაკალებს, არ შემიძლია სტრაფად მაგის გაკეთება. აი მე ორ სტრაფად გააკეთეთ. საერთოდ არ არის რეალისტური ეს თამაში, რადგან ზომბა თუ გადაიქცევი, უფრო ნელა უნდა ირბინო წესი. გავა ზომბე. უბრალოდ რატო იდგა? ოკეი. ეს რა არის საერთოდ? აქ რა უნდა გააკეთო? ვა, არ ვიცი რა გავაკეთე, მაგრამ ეს ვინ იყო? ვაი მე გული გამისტა, მეთქი ზომბი იყო. კარტა ერთხელ ვა გავაკეთე. რემონტ უნდა ავიდეთ, მალე სტაფა. ორი არიღება. როგორ გავიდი აქედან? ოუ, ჩაგვკეტეს თუ რა ქნეს? ვერ გავიგე. ა სტაფა, ვაი მე მეზარება. ის მაინტერესებს რომ პირველი ზომბი ვინ ხდება? ნუ ვინ იქცევა ზომბად? მე არა, რამდენჯერ უკვე ვთამაშობდი და ზომბი არც ერთხელ ჯერ არ ყოფილვარ, ანუ თავიდანვე მაგას გულისხმობ თორე. მე კი მაქცევდნენ ზომბად სამწუხაროდ. ეს ზომბი იყო ზომბი. ვარა და ვერ შემამჩნია თავიდან. რა საშინელება არის? თავიდა ხედავ. სად არის? Yes, ეს ვინა? ე! ზომბი გადააქცია. Oh my god. Sorry. აა! როგორ გარბოდა მოდიში? კიდე არის აქ ვიღაცა. რამდენი ზომბი ვართ ერთ ადგილას? კოპნიკების სავი დავდივართ 5 ზომბი ერთად. აი მე დავალებას ასრულებდა და მოუკალი. დაკარგია ზომბად ყოფნა, როცა სხვას კლავ.
სერვერიდან გამაგდო. Ახლა უცებ მინდა გასწავლოთ, როგორ შეგიძლია დააყენოთ ასეთი მოდი. ძალიან მარტივი არის, არაფერი არ სჭირდება მაგისთვის. თქვენ უნდა შეხვიდეთ ამ საიტზე, წერტილი ნე. Links თურმე დავტოვებ ვიდეოს აღწერაში. ესე იგი, აქ გჭირდება რა. თქვენ უნდა გქონდეთ უკვე ჩაწერილი ჩვეულებრივი ამონგასი. ჩავდივართ დაბლა. Აქ სულ დაბლა, როცა ჩახვალ, წერია if you need the old instruction. ანუ თუ გჭირდებათ ძველი ინსტრუქცია, დააჭირეთ აქ, ვაჭერთ აქ. ამოდის ასეთი ინსტრუქცია და აი აქ პირველი წერია download this file. ანუ ეს ფაილი უნდა დავიწეროთ. ანუ არანაირ ვირუსი არაფერი არა, ანუ გეშინიათ. ვაჭერ download, იწერს ესეთ ფაილს. მერე აქ უსკი როქვია, არ ვიცი ქართულად როგორ არის. აქ ვწერთ პროცენტის ნიშანი, app data პროცენტის ნიშანი. ვაჭერთ enter, ითვება აქ ასეთი papkები. ეს არ გვაინტერესებს. ჩვენ შევდივართ აი აქ ზემოთ აწერია app data. შევდივართ აქ და მე რა გვაქვს სამი papka, ანუ თქვენც ასე გეკნებათ და უნდა დავაჭიროთ local low. შევდივართ აქ და მე ვაჭერთ inner slots. შევდივართ აქ და იქნება Among Us-ის papka და აქ იწყება ყველაზე საინტერესო. შევდივართ Among Us-ის papkaში. მე ვიღებთ ამ files, რომელიც ჩავიწერეთ. ვაგდებთ ამ papkaში. გამოვა ისეთი ფანჯარა, რომ შეგიძლიათ ან შეცვალოთ ფაილი, ან გამოტოვოთ ეს ფაილი, მაგრამ ჩვენ ვაჭერთ შეცვალოთ ეს ფაილი. ვაჭერთ შეცვლას. Და всё, დაყენდა. შემდეგ შევდივართ Among Us-ში. შევედით Among Us-ში, შემდეგ ვაჭერთ online-ს და აი აქ გვერდზე დაბლა, ყველაზე მთავარია, უნდა ეწეროს scaled.net. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს მოდი დაყენდა. ანუ ქმნით თქვენს ოთახს და ყველაზე მთავარი აქ ჩატში ამოდის ასეთი ინსტრუქცია. ჩვენ აქ უნდა დავწეროთ დახრილი ხაზი, game mode და enter. აქ დაგვიწერს რა მოდები არის ამ სერვერზე. ანუ შეგვიძლია სტანდარტული 50-50 კლონი, რობერს, ანუ არ ვიცი ეგ რა მოდია საერთოდ. მეორე მოდი არის crazy colors, მართლა ძალიან მაგარი მოდია და თუ დააყენებთ ამას, თუ დააყენებთ თქვენს კომზე ამ მოდს, შეგვიძლია ვითამაშოთ crazy color-ი. Crazy color-ის დროს წამებში იცვლება თქვენი სკინის ფერი და ამას ვერაფერს ვერ უშვებით. და ვინ არის იმპოსტერი, ამის გაგება უკვე ძალიან რთული ხდება. ძალიან საინტერესოა, ძა მინდა მაგის თამაში თქვენთან ერთად. და მესამე მოდი გვაქვს ზომბის და თუ გვინდა რომელიმეს მოდის ჩართვა, წერთ დახრილ ხაზს game mod და მაგალითად ზომბის მოდი გინდა ჩართო. Zombies. ანუ ზომბი არა, ანუ როგორც აქ წერია ჩატში, ისე უნდა დაწეროთ ზუსტად ზომბიეს. დავაწყობთ enter-ს, შემდეგ გამოდის ასეთი ინსტრუქცია. ანუ ზომბი მოდში არ შეიძლება საბოტაჟის მოწყობა, არ მუშაობს მოკვლის ღილაკი და შეგვიძლია გადავდოთ ინფექცია სხვა მოთამაშეებს და შეგვიძლია გამოიყენოთ ვენტელები. და ეს არის. ძალიან მარტივი არის, მაგრამ ტელეფონზე, ვიცი რომ ბევრი ტელეფონზე თამაშობს, მაგრამ ტელეფონზე ამის დაყენება არ ვიცი მე. ასე რომ დააყენეთ აუცილებლად და დამიწერეთ ამ ვიდეოს ქვემოთ, დააყენეთ თუ არა და ასევე თუ გინდათ ჩემთან ერთად ითამაშოთ Among Us-ი და მოხვდეთ შემდეგ ვიდეოებში, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი Instagram-ი. მან story-ში ვდებ ოთახის კოდს, ასე რომ არ გამოტოვოთ. ამ მოდის დასაყენებლად ყველა links დავტოვებ ამ ვიდეოს აღწერაში, თუ რამე ვერ გაიგეთ, ყველა დეტალი წერია ვიდეოს აღწერაში. ასევე თუ გჭირდებათ Surfshark-ის VPN-ის კარგი სერვისი, ლინკი აღწერაშია. ხოლო მე ამას დაგემშვიდობებით, შეხვდებით უკვე სხვა პლანეტაზე. Azı nahomis. Just like me, to miss a good thing. Another night ruined, I don't even know when we came this way. Now you're acting so different than what